ყოველდღე შესაძლოა თქვენ უშვებთ მარტივ შეცდომას, რომლის გაცნობიერების გარეშეც კი შეცდომა, რომელმაც შეიძლება თქვენი სიცოცხლე შეამციროს. ბუდიზმში დღეგრძელობა არა მხოლოდ იმაზეა დამოკიდებული, თუ რას ვჭამთ ან რას ვფიქრობთ, არამედ იმაზეც, თუ როგორ ვუვლით ჩვენს სხეულს. თქვენი სხეულის 6 ნაწილია, სადაც არა მხოლოდ ფიზიკური ჭუჭხი გროვდება, არამედ ნეგატიური ენერგიაც. თუ მათ დაივიწყებთ, ამან შეიძლება თქვენი სასიცოცხლო ძალის ნაკადი დაბლოკოს და დააჩქაროს დაბერება. ერთი წუთით დაფიქრდით ამაზე. ოდესმე გიგრძვნიათ აუხსნელად დაღლილობა. თითქოს უხილავ ტვირთს ატარებთ, რომელიც თქვენს ენერგიას აცლის. პრობლემა შეიძლება ისეთ ძირითად რამეში იმალებოდეს, როგორიცაა თქვენი ჰიგიენის რუტინა. საუკუნეების განმავლობაში ბუდისტი ბერები ასწავლიდნენ, რომ სხეულის გაწმენდა სულიერი განწმენდის ფორმაა და შეიძლება იყოს ხანგრძლივი და ჯანსაღი ცხოვრების გასაღები. თუ გსურთ თქვენი ჯანმრთელობის გაძლიერება, კარგი ენერგიის მოზიდვა და ბედნიერების გაუმჯობესებაც კი, უნდა გაეცნოთ ამ უძველეს პრაქტიკას. დარჩით ჩემთან ბოლომდე, რადგან დღეს მე გაგიმხელთ, სხეულის რომელი 6 ნაწილი არასდროს უნდა დაივიწყოთ და როგორ შეუძლია მარტივ რიტუალს თქვენი სიცოცხლისუნარიანობისა და კეთილდღეობის გარდაქმნა. ბუდიზმში სხეულსა და სასიცოცხლო ენერგიას შორის კავშირი ისეთია, რომ ჩვენი სხეულის ყველა ნაწილი ენერგეტიკული არხია. ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ დაგროვილი ჭუჭხი არა მხოლოდ ფიზიკურია, არამედ ის ასევე ატარებს ენერგიებს, რომლებსაც შეუძლიათ გავლენა მოახდინონ თქვენს ჯანმრთელობაზე, ემოციებსა და ბედზეც კი. ბუდისტები გვასწავლიან, რომ სხეული პირველი ტაძარია, რომელიც ყოველდღიურად უნდა გავწმინდოთ. და თუ ამას სწორად არ გავაკეთებთ, შეიძლება წარმოიშვას ენერგეტიკული ბლოკირება, რაც გამოიწვევს ჯარბ დაღლილობას, განმეორებად დაავადებებს და ფინანსურ სირთულეებსაც კი. წარმოიდგინეთ თქვენი სხეული, როგორც მდინარე. როდესაც წყალი თავისუფლად მიედინება, ჰარმონიაა. მაგრამ როდესაც მშრალი ფოთლები და მინარევები გროვდება, დინება სუსტდება და სასიცოცხლო ენერგიის დინება შენელდება. იგივე ხდება თქვენც. სხეულის ის ნაწილები, რომლებიც საფუძვლიანად არ არის გაწმენდილი, შეიძლება გახდეს ენერგიის სტაგნაციის ადგილები, რაც იწვევს სიცოცხლისუნარიანობის შემცირების ციკლს და ნეგატივის თქვენს ცხოვრებაში მოზიდვასაც კი. ბუდისტურ კულტურაში ჰიგიენა არ არის მხოლოდ ჩვევა, ეს არის განახლების რიტუალი. ყოველი დაბანა უნდა იქნას გაგებული, როგორც განწმენდის აქტი, არა მხოლოდ სხეულის, არამედ სულისაც. ამ კავშირის გაგება მთლიანად ცვლის ჩვენს წარმოდგენას დაბანის მარტივ აქტზე. ახლა, როდესაც თქვენ გესმით ეს ურთიერთობა სხეულსა და სასიცოცხლო ენერგიას შორის, მოდით გამოვავლინოთ სხეულის ის ნაწილები, რომელთა დაბანაც არასდროს უნდა დაგავიწყდეთ. პირველი სხეულის ნაწილი, რომლის დაბანაც არასდროს უნდა დაგავიწყდეთ. ცოტა ადამიანი აქცევს ამას ყურადღებას, მაგრამ კისერი ერთ-ერთი მთავარი ადგილია, სადაც მკვრივი ენერგია გროვდება. ბუდისტურ ტრადიციაში ეს ადგილი სხეულსა და გონებას შორის ხიდად ითვლება, რომელიც ატარებს როგორც ფიზიკურ დაძაბულობას, ასევე დღის ემოციურ დატვირთვას. დაფიქრდით, როდესაც სტრესში ან შფოთვაში ხართ, სად გრძნობთ პირველად ზეწოლას? პირდაპირ კისრის უგანა ნაწილში. თითქოს ყველა საზრუნავი და დაძაბულობა ამ ადგილას რჩება, რაც ბლოკავს ენერგიის თავისუფალ დინებას, რომელიც ხერხემლიდან თავის არეში უნდა გადადიოდეს. ბერები თვლიან, რომ კისერი განსაკუთრებული ყურადღებით უნდა დაიბანოთ, რადგან ეს არის ადგილი, სადაც ნეგატიური ენერგია შეიძლება დაგროვდეს და თქვენი კეთილდღეობისთვის დაბრკოლებად იქცეს. გარდა ამისა, ტრადიციული აღმოსავლური მედიცინა გვირჩევს ამ ადგილის თბილი წყლით დაბანას ძილის წინ, თავის ტყივილის შესამსუბუქებლად, სტრესის შესამცირებლად და ძილის ხარისხის გასაუმჯობესებლად. თუმცა, აბაზანაში კისერზე მხოლოდ მოკლედ შეხება არ არის საკმარისი. ამის გაკეთების საუკეთესო გზაა თითის წვერებით ნაზი მასაჟი, რათა გაააქტიუროთ ამ ზონაში არსებული ენერგეტიკული წერტილები. ეს არა მხოლოდ აშორებს ფიზიკურ მინარევებს, არამედ ათავისუფლებს დახვეწილ დაძაბულობას, რომელიც შესაძლოა თქვენს ენერგიას შთანთქავს. თუ ამ ჩვევას თქვენს ყოველდღიურ რუტინაში ჩართავთ, უზარმაზარ განსხვავებას შეამჩნევთ. მეტი ენერგია გაღვიძების შემდეგ, ნაკლები გონებრივი დაღლილობა და სიმსუბუქის მუდმივი შეგრძნება. სხეულის მეორე და მესამე ნაწილები, რომლებიც აუცილებელია ჯანმრთელობისა და დღეგრძელობისთვის. თუ გსურთ უფრო დიდხანს იცოცხლოთ და მეტი ენერგია გქონდეთ, ყურადღება უნდა მიაქციოთ იმას, რასაც ადამიანების უმეტესობა უგულებელყოფს, თქვენს ხელებსა და ფეხებს. ბუდიზმში სხეულის ეს ნაწილები ენერგეტიკულ პორტალებად ითვლება, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან გარემოსთან ვიბრაციების გაცვლაზე.
თუ მათ სწორად დაბანას დაივიწყებთ, შესაძლოა ნეგატიურ ენერგიებსა და სულიერ ბლოკირებებს ატარებდეთ. ხელები, თქვენს მიერ გამოსხივებული ენერგიის არხი. დღის განმავლობაში ჩვენი ხელები ყველაფერს ეხება. საგნებს, ადამიანებს, ფულს, მობილურ ტელეფონებს, კარის სახელურებს და თითოეული შეხება ენერგიის გაცვლაა. თუ ოდესმე გიგრძვნიათ, რომ ხელები მძიმე ან ცივი გაქვთ, ალბათ დღის განმავლობაში მკვრივი ენერგია დაგიგროვდათ. ბუდისტურ ტრადიციაში ხელების დაბანა არა მხოლოდ ჰიგიენური რიტუალია, არამედ განწმენდის აქტიც. ბერები ყოველთვის იბანენ ხელებს ნებისმიერი სულიერი პრაქტიკის წინ, რადგან მათი აზრით, ეს მარტივი აქტი აშორებს დაგროვილ ენერგიებს და ხელს უშლის მათ ნეგატიური ტვირთის საკუთარ საქმიანობაში გადატანაში. ამაში საიდუმლო არ არის მხოლოდ საფნითა და წყლით დაბანა, არამედ ხელისკულებისა და თითების განზრახ გახეხვა, როდესაც წარმოიდგენთ, რომ მთელი ნეგატიური ენერგია კანალიზაციაში მიედინება. ზოგიერთი ბუდისტური სკოლა უფრო ღრმა წმენდის მისაღწევად ხელების წყალში, უხეშ მარილს ან სპეციალურ მწვანილებს შორის ჩაძირვასაც კი გვირჩევს. ტერფები, თქვენი სასიცოცხლო ენერგიის საფუძველი. ტერფები ჩვენი სხეულის საფუძველია, დედამიწასთან პირდაპირი კონტაქტის წერტილი. ბუდისტური სიბრძნით, ისინი ფუნქციონირებენ როგორც ფესვები, რომლებიც გვაკავშირებენ ფიზიკურ და სულიერ სამყაროსთან. როდესაც ფეხები ჭუჭყიანი, დაღლილი ან სისხლის მიმოქცევის დაბლოკვა აქვთ, ორგანიზმში ენერგიის მთელი ნაკადი ირღვევა. შეგიმჩნევიათ ოდესმე, რომ გრძელი დღის შემდეგ ფეხები მძიმედ გეჩვენებათ. ეს იმიტომ ხდება, რომ თქვენ შეიწოვეთ არა მხოლოდ ფიზიკური დაძაბულობა, არამედ იმ ადგილების ენერგიაც, სადაც იყავით. ბერებისთვის აუცილებელია ძილის წინ ფეხების დაბანა, რათა მოიხსნან დღის ტვირთი და კარგად გამოიძინონ. განსაკუთრებული ტექნიკაა ფეხების მასაჟი დაბანის დროს, რათა გააქტიურდეს ენერგეტიკული წერტილები, რომლებიც ათავისუფლებენ დაძაბულობას და ასტიმულირებენ ენერგიის ნაკადს. თუ გსურთ ეფექტის კიდევ უფრო გაძლიერება, სცადეთ ფეხის აბაზანა თბილ წყალში გამწმენდი მცენარეებით, როგორიცაა როზმარინი ან ლავანდა. სხეულის ბოლო სამი ნაწილი, რომელიც ყოველთვის უნდა გაიწმინდოს. თუ ნამდვილად გსურთ უფრო დიდხანს იცოცხლოთ და შეინარჩუნოთ ბალანსირებული ენერგია, განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოთ სხეულის სამ ნაწილს, სადაც გროვდება როგორც ფიზიკური, ასევე ენერგეტიკული მინარევები, იღლიები, ჩიპი და სახე. ამ ადგილების უგულებელყოფამ შეიძლება გამოიწვიოს ზედმეტი დაღლილობა, იმუნური სისტემის დასუსტება და სულიერი ბლოკირებაც კი, რამაც შეიძლება გავლენა მოახდინოს თქვენს კეთილდღეობასა და კეთილდღეობაზე. იღლიები, ტოქსინების ელიმინაციის ცენტრი. იღლიები სხეულის იმ უბნებს შორისაა, სადაც ოფლის ჯირკვლების ყველაზე მაღალი კონცენტრაციაა. ეს ნიშნავს, რომ ისინი არა მხოლოდ ტოქსინებს გამოყოფენ, არამედ ორგანიზმის თერმული და ენერგეტიკული ბალანსის მნიშვნელოვან ფაქტორსაც წარმოადგენენ. ბუდიზმში ითვლება, რომ ემოციური დაძაბულობა იღლიებში გროვდება, განსაკუთრებით შიშთან და სტრესთან დაკავშირებული. თუ ოდესმე გიგრძვნიათ აუხსნელი დისკომფორტი ამ ადგილას, ეს შეიძლება იმის ნიშანი იყოს, რომ ემოციებს თრგუნავთ საკუთარ თავში. ამ დაგროვების თავიდან ასაცილებლად, ყოველდღიურად კარგად დაიბანეთ იღლიები და ნაზად შეიზილეთ სისხლის მიმოქცევის სტიმულირებისთვის. ბერების მიერ გამოყენებული ეფექტური ხრიკია, ამ ადგილის ძილის წინ თბილ წყალში დასველებული ნესტიანი ქსოვილით გაწმენდა. ეს ხელს უწყობს დაძაბულობის მოხსნას და მომენტალურ შვებას. ჩიპი სხეულის ენერგეტიკული ცენტრია. ჩიპი სხეულის ერთ-ერთი ყველაზე წმინდა წერტილია ბუდისტურ ფილოსოფიასა და მრავალ სხვა სულიერ ტრადიციაში. ის წარმოადგენს სასიცოცხლო ენერგიის ცენტრს, რადგან სწორედ ამ ცენტრის მეშვეობით ვიღებთ პირველ კვებას საშვილოსნოში. თუმცა, ცოტამ თუ იცის, რომ ტოქსინები და ენერგეტიკული მინარევები ასევე გროვდება ჩიპში მთელი ცხოვრების განმავლობაში. ტიბეტელი ბერები გვირჩევენ ამ ადგილის გაწმენდას თბილ ქოქოსის ან ზეითუნის სეთში დასველებული ბამბის ტამპონით, რადგან ეს ხელს უწყობს სტაგნირებული ენერგიების მოცილებას და სასიცოცხლო ძალის ნაკადის სტიმულირებას. ეს მარტივი ჩვევა აუმჯობესებს საჭმლის მონელებას, ხსნის კუჭის ტკივილს და აბალანსებს ემოციებსაც კი. თუ ხშირად გრძნობთ დაღლილობას, ყურადღების ნაკლებობას ან ემოციურად არასტაბილურობას, ეს შეიძლება იმის ნიშანი იყოს, რომ თქვენი ენერგია დაბლოკილია თქვენი სხეულის ცენტრში. სცადეთ ეს მეთოდი რამდენიმე დღის განმავლობაში და შეამჩნევთ განსხვავებას თქვენს ენერგიასა და გონებრივ სიცხადეში. თქვენი სახე თქვენი შინაგანი ენერგიის სარკეა. სახე პირველია, რასაც ჩვენ სამყაროს ვაჩვენებთ და მისი გარეგნობა ასახავს არა მხოლოდ ჩვენი კანის მდგომარეობას, არამედ ჩვენს შინაგან ენერგეტიკულ მდგომარეობასაც. ბუდისტურ კულტურაში ითვლება, რომ სახე ინახავს ემოციებს,
განსაკუთრებით შუბლზე, თვალების გარშემო და ყბის არეში. ადამიანები, რომლებიც საფუძვლიანად არიბანენ სახეს ან არ აშორებენ მთელი დღის განმავლობაში დაგროვილ მინარევებს, შეიძლება განიცდიან მკვრივი ენერგიის დაგროვებას, რამაც შეიძლება გამოიწვიოს მოუსვენარი ღამეები და სხეულში სიმძიმის მუდმივი შეგრძნება. ამის თავიდან ასაცილებლად, განზრახ დაიბანეთ სახე ნაზი მოძრაობებით, ყანის მასაჟით. დილით ცივი წყალი ხელს უწყობს გამოღვიძებას და ენერგიის აღდგენას, ხოლო საღამოს თბილი წყალი ხელს უწყობს მოდუნებას და ხსნის დაგროვილ დაძაბულობას. თუ გსურთ ამ პრაქტიკის გაძლიერება, ბერები გვირჩევენ სახის დაბანას ღრმად სუნთქვისას და წარმოვიდგინოთ, რომ მთელი ნეგატიური ენერგია წყალთან ერთად იშლება. ეს მარტივი ტექნიკა აუმჯობესებს თქვენს განწყობას, ამცირებს სტრესს და უფრო მეტ სიცხადეს შემატებს თქვენს ყოველდღიურ გადაწყვეტილებებს. სხეულის განწმენდის ტრანსფორმაციული რიტუალი. ახლა, როდესაც იცით, სხეულის რომელი 6 ნაწილი არასდროს უნდა დაივიწყოთ, დროა ეს ცოდნა ძლიერ რიტუალად გარდაქმნათ. ბუდისტები თვლიან, რომ სხეულის განწმენდა ფიზიკურ ჰიგიენაზე ბევრად მეტია. ეს სულიერი განახლების აქტია, წმინდა მომენტი, როდესაც ბლოკირებები იხსნება და კარგი ენერგიები იზიდავს. ამ რიტუალის საიდუმლო სამი ფუნდამენტური ელემენტის კომბინაციაშია: წყალი, განზრახვა და შეგნებული სუნთქვა. ეს კომბინაცია ქმნის ღრმა გამწმენდ პროცესს, რომელსაც შეუძლია აღადგინოს თქვენი ენერგეტიკული ბალანსი და გააუმჯობესოს თქვენი სიცოცხლისუნარიანობა. პირველი ნაბიჯი, შექმენით სწორი ატმოსფერო. სანამ დაბანას ან გამწმენდ რიტუალს დაიწყებთ, უზრუნველყავით მშვიდი გარემო. თუ შესაძლებელია, ანთეთ სანთელი ან საკმევლის ჯოხი ლავანდის ან სანდალოზის ხის სურნელით, რაც ხელს შეუწყობს ოთახში ვიბრაციების ამაღლებას. რამდენჯერმე ღრმად ჩაისუნთქეთ, რომ მოდუნების მდგომარეობაში ჩადგეთ. მეორე ნაბიჯი. ბუდიზმში წყალი, როგორც ენერგიის გამტარი, სიცოცხლის ფლუიდურობას განასახიერებს და განწმენდაში გადამწყვეტ როლს ასრულებს. იმისათვის, რომ წმენდა ნამდვილად ეფექტური იყოს, მნიშვნელოვანია იგრძნოთ. თითქოს თქვენს კანზე შეხებული წყალი არა მხოლოდ ჭუჭყს, არამედ დღის განმავლობაში დაგროვილ მკვრივ ენერგიასაც რეცხავს. სხეულის 6-ვე ნაწილის დაბანისას წარმოიდგინეთ, რომ მთელი ნეგატივი იხსნება და წყალთან ერთად მიედინება. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი სხეული თავს უფრო მსუბუქად გრძნობს, გათავისუფლებულია ნებისმიერი ემოციური ან სულიერი ტვირთისგან. მესამე ნაბიჯი, შეგნებული სუნთქვის ტექნიკა. სხეულის თითოეული ნაწილის დაბანისას ღრმად ისუნთქეთ. ცხვირით შეისუნთქეთ, 4-მდე დაითვალეთ, 1 წამით შეიკავეთ სუნთქვა, შემდეგ კი ნელა ამოისუნთქეთ პირით. ეს ტექნიკა ხელს უწყობს დაგროვილი დაძაბულობის მოხსნას და ხელს უწყობს ენერგიის განახლებას. თუ გსურთ, შეგიძლიათ ჩუმად ან ხმამაღლა გაიმეოროთ მარტივი მანტრა, მაგალითად: მე ვათავისუფლებ ყველაფერს, რაც არ მემსახურება და მხოლოდ კარგ ენერგიებს ვიღებ. მეოთხე ნაბიჯი, მადლიერების ბოლო მომენტი. რიტუალის ბოლოს რამდენიმე წამით დახუჭეთ თვალები და მადლობა გადაუხადეთ. ბუდიზმში მადლიერება კეთილდღეობისა და კეთილდღეობის მოზიდვის ერთ-ერთი ქვაკუთხედია. მადლიერი იყავით თქვენი სხეულისთვის, წყლისთვის, რომელმაც გაწმინდათ და ახალი ენერგიისთვის, რომელიც ახლა თქვენში მოედინება. თუ შესაძლებელია, რიტუალი დაასრულეთ სახესა და კისერზე ცივი წყლით, რათა დააფიქსიროთ განწმენდა და დღის განმავლობაში მეტი სიცოცხლისუნარიანობა ან მშვიდი ძილი მოიტანოთ. ეს რიტუალი ყოველდღიურად შესრულებისას არა მხოლოდ აუმჯობესებს თქვენს ჯანმრთელობას და ენერგიის დონეს, არამედ გზას უხსნის უფრო მარტივ, დაბალანსებულ და წარმატებულ ცხოვრებას. დასკვნა და რეფლექსია. ახლა თქვენ იცით, რომ სხეულის გაწმენდა არ არის მხოლოდ ჰიგიენური ამოცანა, არამედ განახლების და ენერგეტიკული ბალანსის ძლიერი რიტუალი. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ სხეულის 6 ნაწილიდან თითოეულს, კისერს, ხელებს, ტერფებს, იღლიებს, ჭიბს და სახეს. ღრმა სულიერი მნიშვნელობა აქვს და პირდაპირ გავლენას ახდენს თქვენს ჯანმრთელობაზე, ენერგიასა და კეთილდღეობაზეც კი. თუ აქამდე უგულებელყოფდით ამ სფეროებიდან რომელიმეს, დროა შეცვალოთ თქვენი ჩვევები და მეტი ყურადღება მიაქციოთ იმას, თუ როგორ არის თქვენი სხეული დაკავშირებული თქვენს სასიცოცხლო ენერგიასთან. წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება შეიცვალოს თქვენი ცხოვრება, როდესაც ამ მარტივ, მაგრამ ძლიერ რიტუალს თქვენს ყოველდღიურ რუტინაში ჩართავთ. და გახსოვდეთ, ის, რასაც მოიშორებთ, განსაზღვრავს იმას, თუ რას მიიღებთ. ფიზიკური და ენერგეტიკული მინარევებისაგან გათავისუფლებით. თქვენ ქმნით სივრცეს ახალი შესაძლებლობებისთვის, მეტი ჯანმრთელობისა და ჰარმონიისთვის. გეპატიჟებით, პრაქტიკაში გამოიყენოთ ეს ცოდნა. ეცადეთ, მომდევნო 7 დღის განმავლობაში სრული ყურადღებითა და განზრახვით დაიბანოთ სხეულის ეს 6 ნაწილი.
თუ ეს კონტენტი თქვენთვის რამეს ნიშნავს, მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი. კომენტარებში დაწერეთ. მევწმენთ ჩემს სხეულს და ჩემი ცხოვრება გარდაიქმნება. დაიჯერეთ, რომ მცირე ყოველდღიურ ჟესტს შეუძლია მთლიანად შეცვალოს თქვენი ენერგია, თქვენი ჯანმრთელობა და თქვენი ბედიც კი. ახლა სცადეთ ეს რიტუალი და იგრძენით, როგორ ვლინდება შედეგები თქვენს ცხოვრებაში.